პავლე მოციქულისა წიგნი ებრაელთა მიმართ, თავი მეშვიდე. რამე თუ ესე მელქისედეკ მეფე სალემისაი, მღვდელი ღმთისა მაღლისაი, რომელი შეემთხვია აბრაამს, მორა იქცეული იყო იგი მოწყვედისა მისგან მეფეთა ისა და აკურთხა იგი, რომელსაც იგი ათეული მისცა ყოვლისა მისგან ნაწილად აბრაჰამ, პირველად უკვე ითარგმანების მეუფე სიმართლისაი და მერმე მეფე სალემისაი, რომელ არს მეუფე მშვიდობისაი, უმამო უდედო, ნათესავ მოუხსენებელად, არცა დასაბამი დღეთაი, არცა აღსასრული ცხოვრებისაი აქუს. ხოლო მიმსგავსებულ არს იგი ძესა ღმთისასა და ჰგიეს იგი მღვდელად სამარადისოდ. იხილეთ რა რაბამ იყო ესე, რომელსა იგი ათეულისა მისცა აბრაჰამ რჩეულთა მათგან მამათთავარ მან, და რომელნი იგი ლევის ძეთაგანი მღვდელობასა მიიღებენ, ცნება იაკოვს ათეულისა მიღებად ერისაგან მსგავსად რჩულისა. ესე იგი არს ძმათაგან თვისთა და გამოსრულთა მათგან ღა წელთაგან აბრაჰამისთა. ხოლო ნათესავ მოუხსენებელმან მან მათგან ათეული მიიღო აბრაამისგან და აკურთხა, რომელსაც იგი აღუთქვამანი აქუნდეს. ხოლო თვინერ ყოვლისა ცილობისა უმცირესი იგი უმჯობესისაგან იკურთხევის და აქა რომელნი იგი მოსყდებიან კაცნი ათეულსა მიიღებენ, ხოლო მუნ წამებულ არს ვითარმედ ცხოველ არს. და რაითა მოკლედ ვთქვათ აბრაჰამისთვის და ლევისთვის, და რომელი ათეულსა მიიღებს, ათეულადვე შეწირულ არს. რამე თუ წელთაღა შინა მამისათა იყო, ოდეს იგი შეემთხვია მას მელქისედეკ. რამე თუ უკეთუმცა განსრულებაი ლევიტელთაგან მღვდელობისა იყო, რამე თუ ერი იგი მას და სჯულდებულ არს, რადღა სახმარ იყო მერმე წესა მას და მელქისედეკისა სხვაი აღდგინებად მღვდელი და არა წესა მას და არონისა და თქმად, რამე თუ ცვალებასა თანამღდელობისასა ჩანს იძულებით, რამე თუ სჯულისაცა ცვალება იქმნების, რომელსაზე დათქმულ არს ესე სხვისა ნათესავმან დაიპყრა, რომლისაგანი არასადა საკურთხეველსა წარდგომილიყო. წინასწარ ჩანს, რამე თუ იუდაის ნათესავისაგან აღმოგვიბრწყინდა უფალი ჩვენი, რომლისა ნათესავისაი მღვდელობისათვის არა იახსენა მოსე და უმეტესად რაც ხადარს უკეთ უმსგავსად მელქისედეკისა აღზრდეს სხვაი მღვდელთმოძღვარი, რომელი არა სჯულისა მისებ მცნებისა ხორციელისა იყო, არამედ ძალისა მისებ ცხოვრებისა წარუვალისა. რამე თუ ეწამების ვითარმედ შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წესა მასე და მელქისედეკისა, რამე თუ შეურაცხება იქმნების პირველისა მის მცნებისაი, უძლურებისა მისისათვის და ურგებობისა, რამე თუ არარა ის სრულყო ჯულმან, ხოლო შემოსვლაი უმჯობესისა სასოებისაი, რომელცა მიერ მივიახლებით ღმერთსა და რაოდენ იგი არა თვინიერ ფიცისა, რამე თუ რომელნიმე თვინიერ ფიცისა არიან მღვდელ ყოფილ, ხოლო ესე ფიცით მის მიერ, რომელმან იგი რქუა მას, ფუცა უფალმა და არა შეინანოს შენ ხარ მღვდელ უკუნისამდე წესა მას და მელქისედეკისა. ესოდენ უმჯობესისა აღთქმისა იქნა თავს მდებ იესო და რომელნიმე მრავალნი არიან მღვდელად დადგინებულნი სიკვდილისაგან დაყენებით დადგრომად, ხოლო ამას დადგომისათვის მისისა უკუნისამდე წარუვალად აქუს მღვდელობა იგი, ვინაისა ყოვლითურ ცხოვრებად შემძლებელ არს მათ და რომელნი იგი მის მიერ მოუხდებიან ღმერთსა და სამარადისოდ ცხოველ არს მეოხად მათთვის. რამე თუ შევე ესე ვითარი გვანდა ჩვენ და მღვდელთმოძღვარი წმინდაი უმანკოი შეუგინებელი, განშორებული ცოდვათაგან და უმაღლესი ცათაი, რომელს არა უხმს დღითი დღედ ვითარცა მღვდელთმოძღვართა მათ პირველად თვისთა ცოდვათათვის მსხვერპლისა შეწირვაი და მერმე ერისათვის. რამე თუ თავად მან ედგძის ყო ესე და თავითვისი შესწირა. რამე თუ ჯულმან კაცნი დაადგინა მღვდელთმოძღვრად, რომელთა აქ უნდა უძლურებაი, ხოლო სიტყვა მან ფიცისამან, რომელი იგი შემდგომად ჯულისა იყო, ძე უკუნისამდე განსრულებული.